თავისუფლების მარში რუსული კანონისა და რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ქართველი ხალხი ისევ ქუჩაში გამოვიდა. პროტესტის მონაწილეები თავისუფლების მოედანზე იყრიბებიან, საიდანაც მცდელობები დაიძრებიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართულებით რუსული კანონის გაწევის პარალელურად აქციის მონაწილეები, სამოქალაქო აქტივისტებისა და აქციაზე გამოსული ადამიანების წინააღმდეგ დაწყებული რეპრესიების შეწყვეტას მოითხოვენ. თავისუფლების მარშს უერთდებიან სხვადასხვა პროფესიისა და ასაკის მოქალაქეები, პოლიტიკური პარტიები და მათი ლიდერები და ყველა ის ადამიანი, რომელიც მიიჩნევს, რომ დღეს საქართველოს ევროპული მომავლისთვის უნდა იბრძოლოს. თავისუფლების მარშს მთავარი არხის რამდენიმე გადამღები ჯგუფი აჩუქებს. ახლა ქეთა ციციშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ქეთა, რა ხდება თავისუფლების მოედანზე და როდის იწყება მსვლელობა? კი, დიკო, ჩვენ ვიმყოფებით ახლა თავისუფლების მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე, იმიტომ რომ აქ კონსტრუქციებია აგებული 26 მაისისთვის. შესაბამისად, ადამიანები როგორც ამ სკვერში, ასევე სხვადასხვა ტერიტორიაზე შეიკრიბნენ თავისუფლების გარშემო და ახლა მე ვხედავ, რომ უკვე გზა გადაიკეტა, იმიტომ რომ სტუდენტები მარშით მოვიდნენ აქამდე და შესაბამისად უკვე რამდენიმე წუთში ალბათ დაიწყება მსვლელობა შინაგან საქმეთა სამინისტროსკენ. ჩემთან ერთად არის ახლა ეკა გიგაური და მას გავესაუბრები, სანამ უკვე უშუალოდ გადავალთ ჩვენ საავტომობილო გზაზე და იქ უკვე შეუერთდებით ადამიანებს, რომლებმაც გადაკეტეს საავტომობილო მოძრაობა და დაიწყება მარში. ეკა, გამარჯობა კიდევ ერთხელ. პირველ რიგში რომ გითხრათ, ამ მარშის მთავარი კიდევ ერთხელ სათქმელი და იდეა რა არის, რატომ მივდივართ შინაგან საქმეთა სამინისტროსკენ? იმიტომ მივდივართ შინაგან საქმეთა სამინისტროსკენ, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რაც გვაქვს აქციები, დაახლოებით თქვენ ნახევარია, რაც აქციებში მონაწილეობას იღებენ ჩვენი მოქალაქეები, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები არღვევენ კანონს, არ ასრულებენ უკანონო ბრძანებებს, აკავებენ ადამიანებს და ასევე წერენ ჯარიმებს იმ ადამიანების მიმართ, ვინც მონაწილეობს აქციებში. ჩვენ დღეს მე ვიყავი სასამართლოში და დავესწარი რამდენიმე პროცესს და წარმოუდგენელია, იქ პოლიციელები რასაკეთებენ, მათ არ აქვს კიცებულებები, ვერ ფაქტიურად იტყუებიან, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს მოსამართლეები ამ ტყუილებს იყენებენ იმისთვის, რომ დააჯარიმონ ეს აქტივისტები, რომლებიც დაკავებული იყო. დღეს ჩვენ მივდივართ შესასისთან, რომ შევახსენოთ, რომ ისინი არღვევენ კანონს, ერთი და მეორე, რა თქმა უნდა, სოლიდარობა გამოუხატოთ იმ ხალხს, რომლის დასჯასაც ესენი ცდილობენ, მაგრამ საქართველოს პატრიოტებს არაზროს არ შეეშინდებათ და არასოდეს არ მოხდება, რომ ისინი გაჩერდებიან თავისი ქვეყნისთვის ბრძოლაში. ამიტომ ამას შედეგი არ მოყვება, უფრო მეტი ხალხი გამოვა ქუჩაში და ჩვენ მოვა დრო, რომ აი ხალხის, ვინც უკანონო ბრძანებებს გასცემს და ასრულებს, მათი პასუხისგებლობაც დადგება. ძალიან დიდი მადლობა. როგორც გითხართ, აი ხალხი ლუკას თხოვ, რომ მოდი ჩვენც გადავიდეთ გზის საავტომობილო ხარეს, სადაც უკვე გადაიკეტა, როგორც გითხარით, მოძრაობა და დაიწყება სულ რამდენიმე წუთში უკვე მსვლელობა, იმიტომ რომ ეწყობიან აქ მარშის ორგანიზატორები, მონაწილეები და შესაბამისად დაიწყება მსვლელობა. ჩვენც ვეცდებით, რომ წინა მხარეს, რა თქმა უნდა, ამ მსვლელობის ჩავდგეთ და უკვე პირდაპირ ეთერში განახოთ, რა თქმა უნდა, მსვლელობის დაწყებაც და გზაც. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მიდიან აქციის მონაწილეები სოლიდარობის გამოსაცხადებლად იმ დაკავებული პირების და დაჯარიმებულების, რომლებიც უკანონოდ დააჯარიმეს და დააკავეს. და ასევე მოისმინეთ თქვენც, რომ ეკა გიგაურის განაცხადა, არა მხოლოდ მისგან, ეს ახალგაზრდები, რომლებიც არიან შეკრებილი აქ, თვლიან, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ასრულებს უკანონო დავალებებს, ძალადობს ადამიანებზე, აკავებს მათ და ნახეთ ჩვენ გასულ დღეებში დარბევების დროს, ხო, რა ხდებოდა. შესაბამისად, სწორედ ამიტომ აირჩიეს დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროტესტი გრძელდება, ადამიანები კვლავ გამოვიდნენ ქუჩაში და შესაბამისად მომდევნო დღეებშიც ახალგაზრდების თუ საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების ეს პროტესტი, რა თქმა უნდა, გაგრძელდება.